დღეს ავიღებთ ამას რა ქვია, დამავიწყდა. ხო, ჩვენ ვიღებთ რივალს. ნუ არ ვიცი რამდენს გაგიგიათ რივალსი და რამდენს არა, მაგრამ შეგიძლიათ ვითამაშოთ. დამიწერეთ თქვენ რამდენი მოგება გაქვთ, მე მაქვს 30 მოგება და ნუ ჯერჯერობით ახალი ვარ და რავი, აბა წამოვითამაშოთ. ვინმე თუ შემოვა. ხო, პროსტა ამ ვიდეოში დავერთობით და შემდეგ დამიწერეთ თქვენ რა გაწერიათ და დაგემატებთ და ერთად ვითამაშოთ. აი, ვისაცა? 800. კაი. ის რა არის? ახალი რაღაცები და აი, ახალი მაპი. ვა, ახალი მაპი კაია. ახალი მაპის თამაში. ნუ ჯერჯერობით არ ვიცი მე თამაში და. ვა, კარგად მოვიგე, ხო იცით? ნუ ჯერ ეს ერთი ხელია და მერე თუ გამანათქვარა ნახეთ თქვენ. კაი, ესა. ვაუ, სულ არ მინდა ამასთან. რატომ აყენებთ ეს თანაც? ო! მოვკალი. ვა, მე მეგონა ძალიან ძლიერი იყო და თურმე ისეთ ძლიერიც არ ყოფილა. ამას მე კი არა, ორი წლის ბავშვი რო თამაშობდეს, ის მოუგებდა. აუ! გამყინა. რაია ეგ? არა, არა, მოვკიდე. ეხა ვიცოდი რომ მომკლავდა ძმა, იმენა გავშეშდე და ვერაფერს ვერ ვაკეთებდი. ნუ ხო. უნდა დამიმატოთ. აუ, კიდე გამყინა ჩემი კაი. ეხა მეკლა, ეგრე ხო გითხარი მოკლავ. აუ, ეს ხუთამდეა ხოლმე, ხო? წესით ხუთამდე იყო ხოლმე. რავი, ხუთამდე იყო ხოლმე და ეხა თუ რამე შეიცვალა, მე არ ვიცი მაშინ. პროსტა ის ვიცი რომ განახლება მოხდა, იმიტომ რომ რა. ნახე, წესი ერთადაც არა ვარ თუ ვთამაშობ. რითი ვეთამაშები ნახე. აა ხო, აგე ხუთამდეა. რემატჩი. არა. მგონი ეხა მომიქაჩავს? აუ, გთხოვ რა მომაგებინე ეს ხელი რა. და 31 მოგება მექნება. იმედია მოვიგებ. ვერ გამაშიშა. რა? დანა ეგრევე კლავს? რატომ მეგონა რომ ვიგებდი? კაი, ნახე ის რას ვიზაო? ნუ მგონი კემპერობა გამომდის, მაგრამ რა ვქნა აბა ისე ვერ ვიგებ. ძმა არანაირი კემპერობა რა არის? ეს რა არის? რა მაგრა მიჭედავს? აი, მოკალი. როგორ გადავა მოკალი? იცი ერთი ხელით გავაძრეთ. ერთი სამი, აგე 31 მოგება მაქვს. აუ დამიწერეთ კომენტარებში ეს გასაღებები რო წერია, ხატია. 17 გასაღები მაქვს და ამ გასაღებებით რა უნდა ვიყიდო? დამიწერეთ კომენტარებში, იმიტომ რომ ვაგროვებ და არ ვიცი რაში უნდა დავხარჯო. და იქნებ თქვენ მაინც მითხრათ, რომ ამას ვითამაშებდი აბა. მაინც თამაშობდა და აი ამას არ ვიცი, იმიტომ რომ ეს რა ახალი მაპია და არ ამრჩევინა. აი. ცოტათი გაცივებული ვარ, მაგრამ არა უშავს. ეს ვიდეო ავიდეს აუცილებლად 7 ლაიქზე, იმიტომ რომ Roblox-ის თანხმები ძალიან მაგარია. ის რა არის?. აბა ის რა არის? ცხოვრების პირველად ვნახე. ეს რა არის? ცხოვრებაში არ შეხვედრია ესეთ რაღაც. ნახე უკვე ხმა არის. ნახე რა. არა, ამასთან აქ არ უნდა დავდგე. თორე მომკლავს ეგრევე. ეგ არ მაწყობს. კაი, ეხა დროა რომ ეგრევე მაგარი თამაში ჩავრთოთ და იმენა ჩემი პრო პლეიერობა გამოვიჩინო. ნუ ეხა მართალია პროფესიონალობა ვერ გამოვიჩინე, მაგრამ რაღაცეები დავაკელი. ნუ ხო, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა 52 გამომწერია. ის ჩამორფრინდა ძმა. არა ძმა, ამასთან შანსი არა. ხო, ამასთან შანსი არა, მაგრამ შეიძლება თქვენ გეთამაშოთ და მაშინ მქონდეს შანსი. მაგრამ ვიცი რომ არ მექნება. ხო, დამიწერეთ კომენტარებში რამდენი თამაშობთ რივალს. ვაიდე და მოკალი, მოკალი! ძლივ ერთი ქილი გავაკეთე. იმედია. აი აქ მისება უნდა შევასრულო, ხო? ხუთჯერ უნდა მოვკლა მაგითი. არა უშავს, ხდება ხოლმე. ერთი წაგება არა უშავს რა. ერთი წაგება და ორი წაგება ორი იქნება. იმიტომ რომ ერთი მოვიგე და ერთი წავუგე. ეხა იქნება რემატჩი. და ვინმე მithამაშოს რა. ეს გოგო აქ დგას და არ თამაშობს და მოდი მე მithამაშოს, აბა თუ მომიგებს. წამო ამას ვითამაშები. ამა თუ ვითამაშები, დავაი. 2-1-ზე. და ვნახოთ როგორი იქნება. არა, ეს მინდა. Yes. პროსტა რა არის? აჰა, ბანძობა, ხო? ეხა ჯერჯერობით ჯერ გოგო უნდა მოვკლა და მერე ის ბიჭი. ან ჯერ ის ბიჭი და მერე ის გოგო. ძმას ნახე რა აქვს დათრეული. არა, სნაიპერი აქვს ამასაც. აი ბიჭო რა, ეხა წავაგე? არა ძმა, არ უნდა წავაგე, შანსი არა, ამასთან როგორ უნდა What the აი ეს მე არ მყავს ხო? აი. კიდევ კაი ეგ მაინც არის. ოპა, ეს მაგარი რაღაცებია. ნუ ის ვიცი და მაგარი რაღაცაა ძმა. სად არის? მაგარი მიჭედავს მგონი. ან მე მიჭედავს, ან ის გაქრა, ან მე მიჭედავს, ან ის არ ქრება და მე ვქრები. სად არის? დამეკარგა. მე კარგი ბაძმა იმენა. რაღა გავ აგი აქ არის. ეგრე ერთი მიმარტყი. არა, დანით მომკლა. 8 წამი იყო იქ დარჩენილი. მაგარი ცუდი მაპია, მე ამას აღარ ავირჩევ. და მიტანჯა ძმა ნერვები. ხალხი არ დადის ალაგ-ალაგ ჩემი კაი და 3 საათი უნდები რომ ერთი ადამიანი მოძებნო. მაგრამ აქ ერთია, მაგრამ კაი, ნუ რაც არის არა, სამი მაქვს ვითამაშეთ და აუ ჩემი კაი რა დროს გინდა რეკ რა.. მაიცადეთ რა, ვიდეო მაცადეთ. ამასთან შანსი არაა ძმა. შანსი არაა ბიჭო, შანსი არაა. ამათთან ერთი მაინც რომ მოვიღო, დარხეული მექნება მერე. დავკალი. დავკალი კი არა და მოვკალი. იმენა ძმა, ეხლა შო დამირეკოთ ჩემმა ძმაკაცმა გავაფრენ. იმენა, თუ არ იცით, დღეს არის შაბათი და არის ისა ადმინაბიუსია რომ იმის სტეალ ბრეინროტის. წავაგე რა, აბა რა რას მოელოდი ამისგან? ნუ, კაი, წავაგე, მაგრამ ისე არ წამიგდია, ეხლა თქვენ გელოდებით დამიწერეთ თქვენი სახელები, აუ კომენტარებში და აუცილებლად ჩავწერთ და დაგიმატებთ და ერთად ვითამაშოთ Roblox-ი. აბა ჰე და აბა ჰო, კარგად. ჩემი.